მოკლედ აი ესეთი ლამაზი დღე გათენდა. დღეს გავიღვიძე ადრე, მივდივარ გლდანში და უნდა შევხვდე ნიკა მელიას და ელენე ხოშტარიას. მათთან ერთად ვივლი მთელი დღის განმავლობაში და სპორტულებით შესაბამისად, იმიტომ ჩავიცი რომ ვიყო თავისუფლად და ისე რომ არ ჩამოვრჩე მათ. წინ ძალიან საინტერესო დღე გველის. ალო. ელენე, გამარჯობა, ჩემო ძვირფასო. გამარჯობა. ელენე, მოკლედ ესე იგი მე შემოვედი გლდანში, მაგრამ არ ვიცი, კარგად არ ვიცი. თქვენსავით არ ვიცი. სადა ვარ და ხიზანიშვილზე ვარ. ვიცი რომ ძალიან განთქმული საშაურმეები არის ამ ქუჩაზე. ჭამოთ. შაურმით რომ დაიწყოს ქალი დილას, ის ქალი არის აი ყველაფერს გააკეთებს. ოჯახს გაუძღვება. სადაც გინდა იქ საქმე. არ აქვს მნიშვნელობა. ყველაფერს გააკეთებს. ვარ შეგაწუხე. ვაუ. რავა ხარ? ნიკა, როგორ გამიხა გილოცავ გამოჯანმრთელებას. ძალიან დიდი მადლობა. ეხლა მითხარი, ყოველდღე გიწევს ხოლმე შაურმის ჭამა თუ ერიდები მაინც? შარშამ ჭამდი, როდესაც მაჟორიტარობის კანდიდატი ვიყავი და 5 თვე პრაქტიკულად გდანში ცხოვრობდი. ძირითადი საკვები შაურმა იყო. ნუ ვერაში 3-ჯერ 4-ჯერ იყო. ლაკაც მოვიდა. ჰეი, კარგად. ხედა როგორ მაგარადგოზე დაგიწყდა. ესეთი გვაქვს ვაკეში. ჭამ ხოლმე შაურმას? მე არ მიჭამია. არა დიეტაზე. როგორ არ მიჭამია ზოგადად, მაგრამ ანუ ცემს არ ჭამ. ეხლა დღევანდელ დღეს ჩემი გადაცემისთვის დაარღვევდი რა? არა, ხორცშევ ჭამ. კაი, მაშინ მოდი მაშინ მეც ესე ვიზა. ცემს ხო, მოვა. იმიტომ რომ ეს დიეტაზე ვარ. რომელი გინდა 19 წელი? არა, ბევრი ხოა შევიქეში. მალე იქნება, ხო და? და კოლაზე რომ ეს. ჩემია ელესა. ოჰო. ეს ჩემია. მაიონეზი არის, ხო? ეგ შენ. მე რა თუ არ მაქვს ესე სპონსორი. ჩვენ იმიტომ რომ შენ ჩაულებრი და ჩვენ გვუკურო. ძალიან ხოდეს დააფიქსიროთ სამი მეგრელი. გუდანსა. ნუ დღეში ამდენ კილომეტრ დადიხარ. მე გავზომე და სამი შარშა. 10 კილომეტრს დავდივარ. კამპანიაში რაც დავამუღამი არის შემდეგი. შიერმა არ უნდა იარ, ვინდო რომ როცა შიერი ხარ არ ჩუბო? ისე არ მეცა თუ კარგი ხასიათის ხო, გოგო. მაგრამ ხო შე. მე რამდენჯერაც შიერმა ჩავატარე კამპანიური დღე. იმდენჯერ, რაც ხა მახსენდება, შეცდომა დაუშვია, რამე ვაკეთებდი დღის ბოლოს. ამიტომ ის სადაც მე ვიყავი, ოდნავ აგრესიული, უბრალოდ მაყურებლებო, ან შიერი და მაპატიეთ. წავედით, ეხლა ჩვენ გავყვეთ ნიკას და ელენეს. რაღაცა პერიოდი მოგვიწევს ფეხით გასვლა და ძალიან მაგარია, მეც მაინტერესებს, როგორ ხვდებიან თავიანთ ამომრჩევლებს და რა თქმა უნდა, მე კიდე ჩემს ამომრჩევლებს, ანუ ჩემ მაყურებელს შევხვდები და ძალიან მიხარია. იცი რა მაინტერესებს, აი რითი იწყებთ კომუნიკაციას ამომრჩეველთან? რა არის მთავარი მესიჯი ის, რასაც უშვებ მაგალითად შენს ამომრჩეველთან? ბუნებრივად ხდება, ბევრ ადამიანთან დგება ხანგრძლივი საუბარი. ხო. ბევრ მათგანთან უბრალოდ მოკლე საუბარი გააჩნია, ეხლა ვიხილავთ კიდევაც, მაგრამ თავარი არის რა, ისე ჩვენთვისაც, ელენისთვისაც მიუხედავად ყველაფრისა, ვინ რომელი პოლიტიკური მწამსი ადამიანია, ვცდილობთ აი ამ ძალიან პოლარიზებულ საზოგადოებაში არ დავტოვოთ თავისუფლება, რომ ვიღაცა ჩვენთვის უფრო მისაღებია ვიდრე სხვა. არანაირი დაგეგმილი პროცესი არის, ბუნებრივი პროცესია. მიდიხარ ადამიანთან. ზოგი რაღაცა მოწყენილია, ეკითხები რა უჭირს, როგორ არის, რატო უჭირს, რატო ზოგი. ხო, აი ესეთი კარტა, რას ვეძახით, აი ესეთი დაუგეგმა, აი რაღაც აგრესიაც არის ხოლმე, აი მაგალითად. მინიმალური. თუ არის ეგეთ მე სხვა შორის ყველა ძალიან მიყვარს. როცა ვიღაცა რაღაც პრეტენზიას გეუნება, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად საშუალება, რომ გაუქარწყლო ის მითები, ან ის კრიტიკას უპასუხო, რაც ბუნებრივად აქვს და კამათი ყოფილა, ეხა ძალიან მინიმალურია აგრესია, მაგრამ საინტერესოა, როცა გეკამათება და გულწრფელია ადამიანი და ცდება, ანუ ჩვეულებრივ სალამს ცდება. შუაში მიაწექი. ნიკა,
ეხლა მითხარი, ეს ხალხი შენთან შესახვედრად მოვიდა თუ ჩვენთან შესახვედრად? შენთან. ეგ როგორ არის? ხანერად მიყვართ როგორ არის? გეხვეწები ამიხსენეთ რა. თქვენ უფრო იკა უკვე თავისიანია. გენაცვალე მარგალი, გენაცვალე მარგალი, მარგალება. არძო მარგალი. შახარი. აი ყურე ნახე ეხა როგორ დავსდება მათ. ხანიკარია. ერთად ვერ მოგიხარით თავი. ნახე გაიქცა. აგერავო. მოდი. აბსოლუტურად სხვადასხვა პარტიის წევრები ხართ, მაგრამ აი დუეტში ესე მოდიხართ, აი რამდენად მნიშვნელობა აქვს, აი რას აკეთებს შენ ელენესთვის, რას აკეთებს ელენე შენთვის, იმისთვის რომ თქვენ პირველ რიგში რაც ძალიან გვიადვილებს თანამშრომლობას არის დობა, რომელიც გვაქვს ერთადერთის მიმართ. დობა რო არ იყოს, მე ძალიან გამიჭირდება. რა თქმა უნდა, პოლიტიკური ამოცანა ისეთი რამეა, რომ ბევრთან გიწევს ურთიერთობა. როდესაც თქვათ რამეში შეცდები, იმის კი არ გეშინია, რომ ფეხს დაგიდებს, რომ შეცდე პირიქით, დაგიჭერს, რომ გვერდში დაგიდგება. მოკლედ მართალი გითხრათ, ცოტა დავიღალებთ, რომ ბევრი ვიარეთ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ხვდებიან ესენი. მაგრამ მოდით ბოლომდე ესე ვთქვათ გავისჯები ამ ადამიანებისთვის და კიდევ ერთ ადგილზე უნდა გავყვეთ ლოკაციაზე. ასე რომ ამ გადაცემას უყურეთ ბავშვებო, ორშაბათს ღამის 10 საათზე ხომ აძლევთ ამის პირობას. ვიცი რომ მოგწონთ, უკვე სახეზე გეტყობა და რაც თავარია ძალიან დიდი მადლობა რომ ესე თბილად შევხვდით. რა გიმღერო მითხარი? გამისი ჩუმე გაფანტე. ჩუმადოცნება გამანდე. ეხლა შეგიშევ თქვენ. აქ და რა თქმა უნდა მაინტერესებს ამ ხალხის რეაქცია. იმიტომ რომ მაინც როგორც რეგიონები და უბნებით ხო განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, მაინც მაინტერესებს როგორი რეაქცია და მე შემოვალ და მაინტერესებს რეაქცია. ნახე უყურე ახლა. მოდი შეგავ. ესე იგი მე სადგან უშვეს, აი ნახე გზასაცნებ. იმდენს ლაპარაკობს ნიკა და ის სულ რაღაცა პროცესებში არის რომ მანდენი რო ვილაპარაკო მართლა ხმას დავკარგავ. ხალხი საკმაოდ ისეთი თბილად ხვდებიან. ნახე ადრესია. დედას ფიცა ვარ, აი ამდენი საათი ერთადავად არ გაჯერებულა. ეხლა მინდა რომ ისევ მე ჩავიგდო ძალაუფლება. ნიკა! ელენე! სად არის? მოდი. ეხლა ნიკაც მინდა მოვიყვან, კი დავიღალე ამდენი სიარულით რაღაცა და ესე აპირებთ თქვენ 2 ოქტომბრამდე ასე უნდა იარო. ეს რა არის 3-4 საათი? კი, ნამდვილად. ეს მაღლა კი არა, ეს არის ენერგიის წყარო. შორის ეს აი მე რო ამდენი ვილაპარაკო ნიკა დედას ფიცა ვარ მართლა ხმა არ შემჩება. მეგრელი რო თევს ყიდის, იცით ეგა? თევს ყიდის და ვიღაცა კაცი მივიდა და ისო რა ქვია, რა თევზია ეს ცოცხალი განასვალი უთხრა. ხო და კი მაგრამ თვალი რატო აქო დახუჭური და ძინავს განასვალი უთხრა და ესე დასვლა და ფუ საშინელი სუნე კარგი ახლა შენ რო გძინავს თავს აკონტროლებ. მეგრელი ცოლმა რო იმშობი არა. ხო და ნუ ეხლა მელოგინე ქალი ხო ეხლა 3-4 დღე ხო ტოვებენ და ეხლა ეს მეგრელი ძალიან აღშფოთებულია ამითი რომ ცოტა გაუგზელდა, ცოტა დიდხანს დატოვეს ეს ქალი და პალატა შეუვარდა. ხო და რა არის განაცვალი აკუთხა სხვა ბავშვები აკავს მისახედი და სახში ოჯახი რაღაცები და ადეკ ეხა წამოდი რას ყოტრიალობა აკუთხა და ამ დროს ექიმი შემოვიდა კი მაგრამ ვინ მოგცა თუ უფლება ოქრო შემოხვიდით რა არ შეიძლება შემოსვლაო ჯერ ეს ერთიო და მე კიდეო ესე არ არის როგორც თქვენ ითხოვთო ჩვენ უნდა გამოვწეროთ რა უნდა ქნათო უნდა გამოვწეროთ თუ გამოწერაზე არის მაშინ ის ხანჯარას დანაწესის მაგარი ერთ-ერთი მაგარი ხრობელი ხარ ანეკდოტების მოკლედ ჩემო საყვარელო და კარგო ადამიანები ესე საოცარი ენერგეტიკა გაქვთ ორივეს მართლა არაჩვეულებრივად ხვდებიან ეს ადამიანები და მართლა დავწყვეტი ამაში რა თქმა უნდა ბევრი ადამიანი იქნება ვინც არ იზიარებს ესე ვთქვათ ჩვენ შეხედულებებს არ მინდა საკუთარი თავი ვიხილო იმ ქალაქის მერად სადაც ერთი ჯგუფი დამინახავს და ჩათვლის რომ მე ვარ მათი მერი და სხვა ნაწილი საზოგადოების თბილისელები ჩათვლიან რომ მე ვარ ვიღაცის მერი ანუ ყველასი მერი მინდა ისე როგორც მე ვარ ყველას მომღერალი მინდა რომ ზუსტად ესე იყოს მე მინდა წარმატებები გისურვო ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ მომეცით საშუალება ყოფილიყავით თქვენთან ერთად და მე ვფიქრობ რომ ჩემი მაყურებელიც აუცილებლად შეეანებას მიიღებს ამ გადაცემისგან მაგრად კარგად დიდი მადლობა